მოვა, ადვილად ჯვრება და. ხო. ამ ჩოხს ეხლა მე მოვხსნი. და აი ეს ამ თოფის არ არის. ეს მეორე თოფიცა მაქვს მოტანილი, არ არის ამ თოფის. არა, წავიდა. ანუ ხო, არა, ბოლ გაბოლილი იყო და იმიტომ. აი ესეთი რამე გახდა, აი თოფი. ნუ ეხლა სრულფასოვანი თოფი მეთქი ვერ ვიტყვი, მაგრამ აი ამ ხელა მანძილი უკვე ხო ნახეთ რამხელა რაღაცა გამოგახდა აი პატარა თოფი. <laughs> თან ყველაზე საინტერესო ისაა რულის დამაღლძელზე შეგიძლიათ რომ ჩოკი გამოცვალოთ. აი აქ და დააყენოთ. ანუ ჩოკი დააყენოთ რა. ეგ არის ძალიან ესეთი უცნაური რაღაცა. ამაზე დაუყენეთ მერე კონდახი, საკეცი ან ჩვეულებრივი კონდახი და ჩათვალეთ რომ თითქმის სრულფასოვანი თოფი გაქვთ.